רוצה, ואת אני באנו מאוב נברו, מה, עוד חמיליאת, צ'או די פאבא, שמי, מה קצת מסתפקת בסאי דן מוית, אנא, עוד חמיליאת. מה כאין אם את כבר, תור מבט אני בזינה, רוסו לי פרויקט, ירקו פילאו. מי שם, אז עמקי צבדה גושים זמן, זה מי סלם צהור מלא בסתמה. ורדאוצ'י רמה שמחר. לא אומר לי. ירתי אם את יקונה, איש את גגו תישה, זרקו, מרת גובס, תוסתה ואורי. עמד גנים בה. שם, כי הוא קורא, תימד דה, אימד סדה רוסתה ואורסו, מרה. תיצרו לוקאו. ארוויציו, רארי, סקרטו לו, רטמידה, אם אדמד אור מדעים, מתחסה שנבוליה. תיצרו כאו, אביר דוויצי, רעך תלו. הישר, הוא בדיוק. רעת שחלב, האם כאנונוס, רעת. שם מה, כן יסופ לבם. תליאנה תאוויס תאוויזה מויר גודם, מויקסווה. מיוחד האותים, אמיסה, מה אין צער בו, סם כאנונוס. איקם די, אוגה, מתי דו. זוהרי, אוגה, תקר גולי. თავის თავზე დაწერილ კანონებს თვითონვე არ უღებს. რაიონს აკავს მთავრობა, ხო? მთავრობა ნიშნავს გამგებელს. გამგებელმა სოფელს არ უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ გადასაწყვეტია რამე, მარტო სამზე უნდა ისდენ და იქ უნდა ფიგურირებდნენ თუ ყურაში ერთხელ ჩამოიარონ უბანშთან ხალხს ეგეთონ რა უჭერთა რა ვეხინთ. წელიწადში ერთხელ ჩამოიარონ კაცო. აი მითხარი ერთი, მიხვა და არ კეთდება, ხო? დღეს ხო ასე უნდა ატყვენ საწოდავე ხალხი და არაფერს არ აკეთებს. ნამდვილად არაფერს არ აკეთებს. არც წელი და არც ხვე. არავინ არ აკეთებს არაფერს. შინა დამეჭირონ თუ კიდე გამაცემდიო სადაც უნდა. ჩემთან არამოთა არაფერს. რატომაც ისა. სულყალა დასაჭერები არიან ისინი, სულყალა დასაჭერები. მოსახსენები კი დასაჭერები არიან. პასუხი უნდა გო. ფულები რო აიღეს აი ეს. ამე უყანონ კომისი კაცი შველი ზად სანგარშო კიდე რამ დამატყა. ვინც იყო იამზე ყაბახიძე მომარ აკეთეს და თავში რა მამაცი მეთქი მიწების ფარტი მეთქი რა აბა რა მაწერია მე და რა უფლებით მიეცი შენ ჩემი მიწა სხვა საკუთარი ეზოს მიწა წამართვე სხვა დააწერეს გამარჯობა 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 ძალიან მოეწონა ძალიან მოეწონა სოფელი ძალიან საღალარი ძოცხლები ძოცხლები ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბატონები არახოლიძე დათო ჩვენი 2008 წელს ესენი შეკვირდნენ პირველი პუნქტი არის გავამთლიანებს საქართველოს ან სამი ან ნუ ერთი კარგი ერთი მაინც შესრულებული და დანარჩენზე მიზეზი შეიძლება რომ გადაიჯერო ადამიანო არც ერთი პირწმინდად არ შესრულებულა არ შეასრულებენ იმიტომ რომ ეს მიწაცხალი ეს სახელმწიფო მართვის სამშობლო ეთყობა არ არის აი ჩემთვის ეს არის სამშობლო სად არიან ეს უცხოელი დამკვირვებლები მარტო რუსთავი ორია საზოგადოებრივი არხი სად არის მე რო ვიხდი ფულს რატომ ვერ უყურებთ თუნდაც საზოგადოებრივ არხს თუმცა იქაც დიდი განსხვავება არაფერი არ იქნება აშინელება უყურებ ავადმყოფურ ტელევიზიას და ისეთ ხალხი დაავადებული და ეს საკითხი აუცილებლად მოსაგვარებელი. განსაკუთრებული შეღავათები მაღამთიან რეგიონებს ისევ. განსაკუთრებული შეღავათები თქვათ შეჭირებული ოჯახის შვილებს. საერთოდ სახელმწიფო მსრულველობა ნიჭიერ ბავშვებს, რომელსაც ნორმალური ოჯახი აქვს, ნიჭიერია, მაგრამ იმდენი არა რომ საზღვარგარეთ წავიდეს და იქისაო. ამას ყველაფერს სახელმწიფო მიხედავს და სახელმწიფოს დონეზე გადაწყვეტა განათლების საკითხი ერთხელ და სამუდამოდ. Ali şey, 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 şey,